მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ უსმენთ არდაიდარდოს ეთერშია თაკო მელიქიშვილი მოკლე სტუმრიანობა ჩვენთან ერთად ვაცილებთ 2019 წელს და ვეგებებით არდაიდარდოსთან ერთად ხომ ჭეშმარიტად ქართული სიმღერების ფონზე ახალ 2020 წელს ამ სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი მორიგი სტუმარი მომღერალი რომელიც თქვენ ძალიან გიყვართ გიყვართ მის სიმღერები და მე განსაკუთრებით მიყვარს მისი ბოლო ნამუშევარი რომელიც დაპრემიერდა ჩვენ სტალღაზე და პრინციპში ყველა სიმღერა ექსკლუზივი ეკუთვნის არდაიდარდოს ავთო ჩადუნელი გვესტუმრა ავთო მოგესალმები მოგესალმებით მოგესალმებით განარამია მაგრამ მადლობა მოგზანებისთვის როგორ ხარ ერიქი დიდი მადლობა მოწვევისთვის უღრმესი მადლობა მიხარია უკვე მეოთხე თუ მეხუთეთ მოდივარ უკვე ახალ წელს აი არ მახსოვს ტრადიციულად მე დაცვა არ მჭირდება იმიტომ რომ გახსნის დღიდან აქვარ და ვიცი ხოლმე რომ 15 წელი 16 წელი მე ძალიან მიხარია იმიტომ რომ ჩემთვის სიმხელა სიხარულეა რომ აქ პატიჟობენ ხოლმე და მოდივარ ძალიან მოხარულა ერთი სიტყვით მოგესალმებით უყველას დღევანდელ დღეს მოგილოცავთ რადიო ჰოლდინგს იუბილე აქვს დღეს კი ბატონი აგერ გარეთ ერთი ორი ეს საბიძელები თქვით რაღაც დაგულოცე ხა დაგულოცე როგორი წელი იყო ა თუ აი მოკლედ რომ თქვათ როგორი წელი იყო 2019 წელი და შემდეგ უკვე როგორ ხვდებით 2020 წელს ძალიან კარგი წელი იყო როგორც ოჯახისთვის როგორც საქმისთვის პირადი ყველაფრისთვის კარგი წელი იყო ახლა ყოველთვის რაღაც ხდება ხოლმე მაგრამ მე მგონი რომ ადამიანისგან თვითონ უნდა იყო პოზიტიურად განწყობილი ყველაფერზე კარგად რომ აი ეს ყველაფერი კარგად იყოს და კი მე შეაფასო კი სხვათაშორის აი დაბადებიდან სულ ესე ვიცინი გიჟივით არა ციცი და მეбе და აი ეს ციცილი და სუმხიარული და სუდარდელი და უპრობლემო გონი ვარ მსოფლიოს და მე ეს მიხარია და ეს ყველაფერი ბრუნდება უკან სწორედ ამას გულისხმობ ალბათ შენ როცა ჩვენ თავად გვქნით აი პოზიტიურობას და უდარდელობას ის ყველაფერი ეს კოსმოსიდან მოემართება ბრახ ხო, თქვენ გაქვთ მაგალითად რაღაც ის როიც ახონ რა ქვია, თქვენ გეკნება შეხვედრა ბიზნეს, რაღაც შეხვედრა ის. ხო. ახლა თუ არაფერს არ აკეთებ, ა შეხვედრა გეკნება, ხო? ხო. თუ რაღაცა თვითონაც არ იყავ იმის მიმართული იმ საგმისკენ რაღაც. აბა რა, თუ არ ვიაქტიურებ თავისთავად არც არაფერი არ იქნება ცხოვრებაში. გეთანხმები. სახში და არავინ ხელს არ ჩამოვარდა. კაბინეტში არ შეგვეყვა ის. კარგი, ავთო ახლა მითხარი სათხთები 2020 წელს. ა, სახში ხვდები 2020 წელს. აჰა. და მე უკვე გავდივარ ნამდვილად მიღონიზება მაქვს. აა როგორც ყოველთვის დილის სახში მივარ ალბათ 6 საათზე, 8 საათზე. და მეკულე იქნები შენ. ხო, ვიცი, არა, ეხლა რომ სახში შეხვდები, გავალ და შევალ, ხო, თუ როგორ ესე იცოდე ხოლმე. არა, სახში რომ შეხვდები, რა მე პირველი ვინც მოდის, ფაქტობრივად ამობენ ხოლმე, რომ ოჯახის წევრი არ ითვლებაო მეკულედო. ანუ რო გახვიდე და შემბრუნდე, ეგრევე არ ითვლება, ხო? ხო, არ ვიცი, ითვლება, არ ითვლება, მაგრამ მე მინდა ფეხბედნიერი 2020 წელი გისურვო. მე როგორც ვიცი, ახალ სიმღერაზე მუშაობო, გავიგე. კი, კი, ახალ სიმღერაზე მუშაობ ჩაოფ ეხლა ეს წელი კიდე განსხვავებული იმით იყო რომ რაღაცა სიმღერა ჩავწერეთ განარამია რომელიც ვაიმე ეგ არის აი როგორი სიმღერა აი ძალიან მაგარი სიმღერა სხვათაშორის მინდა აღვნიშნო პირდაპირ ეთერში აი ეს საჯარო და ყოველთვის ჩემს მეგობრებთან იგივე ცირაბზიშულთან რომელიც ავტორი გახავთ ამ სიმღერის თხოვნების განმელობაში ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიტარდოს გვერდზე აი ძალიან ბევრი SMS-ი გზავნებოდა ამ სიმღერასთან დაკავშირებით ჯერ თავიდა რა რო დაპრემიერდა ანუ ის რომ ვინ ასრულებს სიმღერას განარამია, განარამია და ასე შემდეგ. აი პატარ-პატარა ტექსტები იყო ამ სიმღერიდან, ანუ აინტერესებდათ ვინ იყო შემსრულებელი, ვინ იყო ავტორი. და მე მინდა ეს წარმატება მოგილოცო, იმიტომ რომ განსაკუთრებით აი ამ სიმღერაზე დაფიქსირდა ჩვენს Facebook გვერდზე, ჩვენი მსმენელების მხრიდან და ეს წარმატება თავისთავად მინდა მოგილოცო შენ და ჩვენს უნიჭერეს ცირაბ ზიშოლს, რომელიც ძალიან მიყვარს და იმედი მაქვს დღეს გვესტუმრებს. და აი ზუსტად მაგაზე შეგასენებ ერთ რაღაც, რომ ცირას ვთქარი მეთქი ახალი სიმღერა უნდა დამიწერო. არა, მეთქი უნდა დაწერო და რა და იმიტომ რომ მეთქი ისეთი კარგი გამოვიდა და ისეთი კარგი ნამუშევარი ცირას ავტორო მაქვს უკვე მეოთხე ქალში ამოგარჩიე. ხო არის ეს ტექსტი სიმღერაში კი. განარამე 1000 ქალში ამოგარჩიე. ხო ეგ არის და რა არის ცი ამ სიმღერაზე მე იმას ფიქრობ რომ ყველაფერს თავისი დრო აქვს. ნენელა იზრდები ამ ყველაფერთან ერთად როგორც ბავშვი იზრდება ნენელა ისე იზრდება თუნდაც მომღერალი და თუნდაც სხვა ნებისმიერ სფეროში მე ეგრე ვთვლი. და ეხლა მაქვს კი წინასწარ ახლა ვერც გათვლით, შეიძლება შეიძლება რაღაცა სტავკებს აკეთებდეს სიმღერაზე, მაგრამ სულიად სხვა სიმღერამ დაიმსახუროს დიდი მოწონება და მე ვფიქრობ ეს ის სიმღერა რომ მას დიდი სიყვარული დაიმსახურა.